რამდენად სწორი მოდელია ეს, როგორ ფიქრობთ, იმ 43%-იანი წითელი ხაზის დასაძლევად, რაც თქვენ და კრიტიკულად განწყობილ ამ ქვეყნის მოქალაქეებს ჭირდებათ ვადამდელ არჩევნებამდე და უკვე დიდ ცვლილებამდე მისასვლელად? Я думаю, фикров, რომ ერთობას არ აქვს ალტერნატივა, ამას ფიქრობს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ეს არასოდეს არ დაგვიმალავს, არც სიტყვით და არც საქმით. Და ამ არჩევნების წინაც, რომელიცაც სამართლიანად ეწოდა ხო რეფერენდუმი, სწორედ იმ 43%-ის გამო ჩვენ თქვით, რომ ჩვენ ვართ ღია იმისათვის, რომ იყოს ფართო თანამშრომლობა, ვართ მზად კომპრომისებისათვის, ვართ მზად თანამშრომლობისათვის და შესაბამისად ვართ მზად გამარჯვებისათვის. Мы фикров, რომ ის რაც დღეს მოხდა, ადასტურებს იმას, რომ ქართულ ოპოზიციას აქვს მართლაც დიდი შინაგანი პოლიტიკური რესურსი, აქვს ძალა იმისათვის, რომ გადადგას ისეთი ნაბიჯები, რომელიც შესაძლოა ერთი თვალის შევლებით მის პარტიულ ინტერესებთან არ არის სრულად შესაბამისობაში, მაგრამ აბსოლუტურად შესაბამისობაში არის იმ საერთო საქმესთან, რასაც ქვია რეფერენდუმი. Რა ტიპის კომუნიკაცია ამ დროს და ვისთან უკვე დამყარებული, შეგიძლია თქვა თუ არა, ვინ და რა დოზით, რა ჩართულობით გიჭერთ მხარს? Ანუ ეს ოპოზიციური საერთო პლატფორმა ვისი შემადგენლობით შეიძლება უკვე თქვა, რომ სახეზია მელიასი? ჩვენ ვიხილეთ სამი პოლიტიკური ლიდერი დღეს გამოსული, ეს არის ნიკა მელია და კიდე ორი ლიდერი. Მე ხედავ, რომ ევროპულ საქართველოს საჯარო განცხადებებიდან გამომდინარე, აქ სრულიად კაფე ოპოზიცია, მაგრამ არის კიდევ რამდენიმე პოლიტიკური პარტია, რომელიც გამოხატავს თავის დამოკიდებულებას. ეს რამდენადაც ჩვენთვის ცნობილი არ იქნება დღეების და კვირების შემდეგ და ამიტომ მათ დაუტოვებთ ეს უფლება, რომ თვითონ ჩამოაყალიბონ თავიანთი პოზიცია. ერთი რამ შემიძლია ახლა ვთქვა, რომ ეს იქნება ფართო გაერთიანება, ეს იქნება ძლიერი გაერთიანება, რომელსაც შეუძლია მთავარი ბიზნესმენი. ბატონ ნუგზარ, თუმცა ამასთანავე არიან პოლიტიკური ძალები, რომლებიც ამ თავითვე ამბობენ, რომ თქვათ აი ამ ფორმატს არ ეთანხმებიან. მაგალითად, ჩვენი ერთ-ერთი მომდენო სტუმარი გიორგი ვაშაძე, რომელიც ფიქრობს, რომ ჯობია ყველამ ცალ-ცალკე იბრძოლოს და რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად რაიმე ალიანსის შექმნა, ეს არის დამარცხების ფორმულა, ეს არის შინაარსი, რასაც ვაშაძე ამბობს. თქვენ თუ ხედავთ რისკებს იმაში, რომ აი ამ ტიპის გაერთიანებამ შეიძლება წაგაგებინოთ ეს არჩევნები, აი კონკრეტულად თბილისს თუ ავიღებთ მაგალითად მერობის ნაწილში, და ვაშაძე რასაც ამბობს, იქ ერთი ძლიერი არგუმენტი ნამდვილად არის, სხვა შეიძლება საკამათო იყოს თქვენთვის, მაგრამ თუ პოლიტიკურ პარტიას თავისი კანდიდატი არ ყავს, მან შეიძლება პარტიულად ნაკლები ხმა აიღოს და ამ შემთხვევაში 53% უფრო მნიშვნელოვანია თუ ვინ იქნება მერი დედაქალაქში, 53%. აი ეს პარტიები მაინც გამოდიან ცალკე, პროპორციული არჩევნები არის ის, რაც განსაზღვრავს საბოლოო ჯამში აი ამ რეფერენდუმის შინაარს. ხო, 53% არ უნდა იყოს ქართულმა ოცნებამ, პარტიები აქაც გირჩიც და სხვა პარტიებიც მაინც გამოდივართ ცალ-ცალკე. ამიტომ სიმართლე გითხრა, დიჩინარს ვერ ხედავ ასე ჯელობაში. კიდევ მოვისმინეთ სხვა პოლიტიკური პარტიების განცხადებები, რომ ალბათ კალაძე მოიგებს ამარჩევნებს ამ პოლიტიკურ პარტიებს, ოპოზიცია ქვიათ ჩვენი პოლიტიკური დროის სავალალოდ. მე ფიქრობ და პირდაპირ უნდა ვთქვა ახლა ეს, მით უმეტეს რომ ერთხელ ჩვენ ამაზე ამ ეთერში ზუსტად ვილაპარაკეთ, ნამდვილად რუბიკონი იქნება ეს, ნამდვილად იქნება გავლებული ხაზი, ვინ არის ოპოზიცია და ვინ არ არის ოპოზიცია. ის ადამიანები, ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ართაკილობენ ახლა იმის თქმას, რომ კალაძეს აქვს უფრო დიდი შანსი მოგების, ისინი ვეღარ ჩაითვლებიან ოპოზიციას. მოდი გვითხარით, აი ზოგადად კიდევ ვისაუბრებთ, გვითხარით მაგალითად, რომელიც წარმოადგენს არა გირჩი მეტი თავისუფლება, არამედ მეორე მეგრელიშვილი ხვიჩია. ამ გირჩის დიახ, ასევე ელისაშვილის პარტია. ეს თქვენთვის არ არის ოპოზიცია. რომელიც ღიად ლაპარაკობს იმაზე, რომ შანსები ოპოზიციას უფრო ნაკლები აქვს. ეხლა ეს რიტორიკა რას უკავშირდება? აქ არავინ არ არის გუშინდელი ბავში. ყველამ ძალიან კარგად იცის, საიტკენაც არის ეს მიმართ, მაგრამ ჩვენ და საბედნიეროდ ეს პოლიტიკური პარტიები ამავე დროს არის. გირჩი ელისაშვილი დასრულდა თქვენი სია, რომელთაც არ აქვს. მე ვისურვებდი ასევე, რომ იმ პოლიტიკურ პარტიებს, ვინც არიან კიდევ პარლამენტში და რომელთაც აი ესეთი პოზიცია, როგორც ამ პირველ ორსაც
ჩამოყალიბებული. ჯერ არ გამოუხატავთ ასეთ პოზიცია, მათ გააცნობიერონ პოლიტიკური მომენტი. მოდი ასე ვთქვა. ეს არ არის ჩემი რჩევები, ეხლა აქ და არც რჩეველიო. აბსოლუტურად გასაგებია. მე რჩევებზე არ გეკითხებით, მე მაინტერესებს ვის აღიქვამთ პარტნიორად. თუნდაც განსხვავებული აზრები გქონდეთ, მაგრამ ამ საერთო ბრძოლაში, თუ ეს ყველასთვის საერთო ბრძოლა, ვის აღიქვამთ პარტნიორად. მაგალითად ვაშაძეს აქვს განსხვავებული მოსაზრება და განსხვავებული მოსაზრებები აბსოლუტურად ნორმალურია. მას აქვს არგუმენტებიც, შეიძლება თქვენთვის მიუღებელი, მაგრამ თქვენ ხართ თუ არა პარტნიორები ამ ბრძოლაში? შესაძლოა რომ ის ფიქრობდეს, რომ მერობაზე ჯობია სხვა სტრატეგიით გასვლა, მაგრამ როგორ თანამშრომლობთ ერთმანეთთან, ეს მაინტერესებს. ჩემი აზრით, ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში უნდა გქონდეს მაღალი დონის კოორდინაცია ყველა პოლიტიკურ პარტიასთან, ვისაც მართლა უნდა ივანიშვილის დამარცხება. დასამალი არ არის, რომ არის რიგი პოლიტიკური პარტიების, რომელსაც საერთოდ არ უნდა ვადამდები. აი მაგალითად, მოდით ვადამდებით, ღია თქვა ვის გულის ხოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაგალითად, ვერცერთ ჩემს ვაშაძეზე ამბობ თქვენ, რომ ის არ არის მუსურნე ივანიშვილის გაშვების რომელიც დავასახელე გირჩი და ელისაშვილი, ვერავითარ შემთხვევაში ვერ მიიღებენ. ვერ აკმაყოფილებენ ამ კატეგორიას, მოკლედ რომ ხშიც მიაზრებთ ივანიშვილის გასვლის სურვილთან. მე სანამ საბოლოოდ არ ჩამოყალიბებულა ლელოს ასევე სტრატეგიის პოზიცია, განსაკუთრებით მას შემდეგ რაც დღევანდელი გამოსვლა იყო და ჩვენ ვიხილეთ აი ეს გაერთიანება და ის სინერგიის ეფექტი, რომელსაც აუცილებლად მოიყოლებს ეს გაერთიანება, მე მოსურნე ვიქნებოდი იმისი, რომ მათ გადადგან ისეთი ნაბიჯი, რომელიც მათ ქართული ხალხის მხარეს დააყენებს და არა ივანიშვილის ბანაკის მხარეს. არა იმიტომ, რომ ივანიშვილის გუნდში იქნებიან, არამედ ეხლა გუგრილი მოქალაქე იქნება ნებისმიერ შემთხვევაში აი ამ თავრობის მოკავშირე. ნებით თუ ნებსით თუ უნებლიე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ახლა, რომ ყველა მინიმუმ მაღალი დონის კოორდინაციით შევთავაზოთ ჩვენ სამომრჩევლოს. აქ არის ერთი არგუმენტი, არსებობს ასეთი პოლიტიკური პარტიების მხრიდან, რომ თუ კი არის მოქალაქე ისეთი, ვისაც არც ნაციონალური მოძრაობისთვის ემეტება ხმა, რომლის აი კოალიციის ეპიცენტრი ის მისცემს იმ პოლიტიკურ პარტიას, რა პრობლემა არის? არც ოცნებისთვის, მაგრამ რაღაც სხვა ალტერნატივა, რომელიც არ უნდა დაიკარგოს, როგორც ოცნების საწინამძღვრო ბანაკი, ოპოზიციური ველის აი ეს კონკრეტული პარტიები, ვინც არ შემოგერთებენ ამას, აანონსებენ ამ არგუმენტს. არის თუ არა ეს რაციონალური არგუმენტი? მოდი შევხედოთ რა მდგომარეობა არის ქვეყანაში, ხო? ქვეყანაში არ არის მდგომარეობა, როცა ჩვენ გვაქვს რაღაც შესაძლებლობა ჩვენი პარტიულ განსხვავებულებებზე ვილაპარაკოთ. ის ტრის ხატი, რომელსაც ხატავდნენ მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობისგან, დიდი ხანია ჩაბარდა წარსულს იმ თვალსაზრისით, რომ ამ ტრის ხატს შემოუერთდნენ ჟურნალისტებიც, არასამთავრობო ორგანიზაციებიც, სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლებიც. ეს ასე არის. ერთ ხარეს ახლა არის ჩვენი არჩევანი, როგორ ქვეყანაში გვინდა ცხოვრება. ჩვენ გვინდა თბილისში ცხოვრება, ისეთ თბილისში, როგორც 5 ივლისს ვიხილეთ, სადაც ჟურნალისტებს არ ბევდნენ. ჩვენ გვინდა ისეთ საქართველოს ცხოვრება, სადაც მართლმსაჯულება არ არის. ჩვენ გვინდა ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც თავრობა არ თაკილობს პატარა ბავშვის სისხლს იმისათვის, რათა ხელისუფლებაში მოვიდეს. ჩვენ გვინდა ისეთ საქართველოს ცხოვრება, სადაც ვიცე-პრემიერი გამოსტაცებს ჟურნალისტს. კი ბატონო, ეს არ გვინდა. არა, ეს არ გვინდა. იმის ნიშნად, რომ საქართველოში თავისუფალი სიტყვა არ არის, თუ გვინდა საქართველოსი ცხოვრება, სადაც ყველანი მიუხედავად დიდი განსხვავებულობებისა, შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში ფუნდამენტური განსხვავებებისა, მაინც შევძლებთ იმას, რომ დიდი კოორდინაცია ყოფილიყო. ბატონო, ეს აბსოლუტურად გასაგებია. უბრალოდ ჩვენ რა გვაინტერესებს ახლა? ჩვენ გვაინტერესებს, რომ ეს გაერთიანება, რომელიც თქვათ მელიასა და ხოშტარიას სახით და ასევე ჯაფარიძის სახით წარმოდგა დღეს მაყურებლის წინაშე, არის თუ არა სიცოცხლის უნარიანი? შეძლებს თუ არა ის კალაძის თუნდაც მეორე ტურში გადაყვანას? ხო, ალბათ ეს არის პირველ რიგში ამოცანა, რომ მეორე ტურში კალაძე და 43% დაიდოს. მე რატო ყველაზე სიცოცხლის უნარიანი ოპოზიცია? კი ბატონო, რატო ვამბობ აი მაგალითად ვახსენე ვაშაძე, ხომ, და სტრატეგია აღმაშენებელი. ესე იგი, ყველა პარტიამ რომ იბრძოლოს და წაიღოს თავისი ხმები და ამ გზით მიაღწიოთ მეორე ტურს. ისედაც ასე არის.
ხო, მაშინ გაერთიანებას რა მნიშვნელობა აქვს? ისედაც ყველა პარტია გაერთიანებას ის მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენ ვეუბნებით ჩვენს ამომრჩევლს, სხვადასხვა შეხედულებების ადამიანებს, რომ ჩვენ ოპოზიცია აცნობიერებს, რომ გამოწვევები არ არის ახლა პარტიული დონის. ის რაც ქვეყანაში ხდება, ის როცა ამტრევენ კამერებს, როდესაც ვიღაცები ტაბურეტკები დაძდევენ ადამიანებს, როდესაც ადამიანის ყველა ფუნდამენტური უფლება გათელილი არის, ეს არ არის პარტიული საკითხი. კი ბატონო, ცოტა დრო დავჭა. ლელოზეც მითხარით 2-4 სიტყვა, ძალიან ცოტა დრო დავჭა ბატონო. აბსურდის თეატრში გავიგუძეთ მართლა. აი, მე მაქვს განცდა, რომ ახლა აი ამ თავრობას უნდა რომ მართლა აი კავკას ცნობილი რომანივით ტარაკნებად გავიგუძოთ ერთ დილასაც. და თვითონ იმასაც ვერ ხვდებიან, რომ თვითონ რაღაც საშინელ წერება, საშინელ ურჩხულებად გადაიქცენ ამ ქვეყნისათვის. ახლა ჩვენ უნდა გავუსწოროთ ამას ისევე როგორც სხვადასხვა დროს პოსტსაბჭოთა საქართველოსი გვალი მაგიდის პერიოდში, შემდგომ პერიოდში, კიდევ შემდგომ პერიოდში იყო დიდი არჩევანი და ოპოზიცია ეუბნებოდა რომ ეს ერთ ხარეს არის ხელისუფლება, მეორე ხარეს არის გაერთიანებული ოპოზიცია. ახლა ლაპარაკი იმაზე რომ ნაციონალური მოძრაობა სადაც არის ეს ვიღაცას უკუაგდებს იმისათვის რომ თავარი არჩევანი ეს არგუმენტი არსებობს, ხო კარგად იცით. ხო მიცით რომ ეს არგუმენტი არსებობს და ეს ან თუ არის არგუმენტი ეს იქნება გაქარწყლებული. აი ბოლოს მინდა ვიკითხო, ესე იგი გირჩი და ელისაშვილი ჩამოწერეთ ოპოზიციიდან თქვენ ახლა, გირჩი გულისხმობ მეგრელიშვილი და ხვიჩია. არა, სტრატეგია თი გამონათქვამები არის. კი ბატონო, სტრატეგია აღმაშენებლის პოზიცია ცნობილია. ლელოსთან დაკავშირებით დღეს ყოველ შემთხვევაში ამ პრეზენტაციის დროს ვერ მოვისმინეთ. ცალკე კახარია, რომელიც არ მიეკუთვნება თქვენთვის, ალბათ არ მიეკუთვნება ოპოზიციას, ოცნებასთან მას სხვა დამოკიდებულება აქვს. ვინ დარჩით? შეგიძლიათ მითხრათ, რატომ ქვია ამას დიდი გაერთიანება? არა, როგორ ქარია ევროპული საქართველო, იქ არიან გირჩმა აიღო თბილისში ერთ-ერთი ყველაზე უფრო მაღალი შედეგი. ნაციონალური მოძრაობა, გირჩი, ევროპული საქართველო, ელენე ხოშტარია. დიახ, რა თქმა უნდა და კიდევ შემოუერთებიან ამას. იმედი გაქვთ ლელოსი, ხომ როგორ ჩახდებით? ასე არიან, ჩვენ დავთმეთ 10-ვე უბანი თბილისში. ეს ნიშნავს იმას, რომ მთელი ოპოზიციისთვისაც იქნება კარი ღია კონსულტაციებისათვის, თუ სადმე არის ისეთი კანდიდატი, რომელსაც შეუძლია საერთო ფორმატში აიღოს საუკეთო შედეგი ამ ადამიანებსაც და ამ პოლიტიკურ პარტიებსაც მიეცემათ შესაძლებლობა. ასე რომ ეს კარი დღეს მხოლოდ და მხოლოდ გაიხსნა უახლოეს დღეებში. ჩვენ ვნახავთ გამოხმაურებებს და მინიმუმ ჩვენ ველოდებით სტრატეგია აღმაშენებლისაგან, ისევე როგორც ლელოსაგან, როგორც წეღამ თქვი, მაღალი დონის კოორდინაციას საქართველოს ინტერესების. დიდი მადლობა.